Sagamam Shidobis, Shesrul, that's Hrameti Sati Urup DSM Tower Saintformatio Gamoshova Sirma Buzia Shultan Ertad. Kors Municipalitet is Mehutemotsovis Sagrebulus Rigareshes Domaze, Deputate Makenji Ukares Sakit, Stromels Bugetsi, Lilabevis Chetana Situalisinips. Municipalitet is Sapinasosa Bugeto, Samsakuris Hems, one Elis Dalit Lashadis Informatitorietas Otsdoritz List Buget, Millionora Sots, that's Ratasilarit Geyserda. Kerzud. Regionepshi განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გორის მუნიციპალიტეტისთვის გამოყოფილი თანხა 851.520 ლარით გაიზარდა, ასევე მუნიციპალიტეტის მერიასა და ფინანსთა სამინისტროს მემორანდუმის ფარგლებში განსახორციელებელი კაპიტალური გრანტით გამოყოფილი თანხა გაიზარდა 250.000 ლარით. მესამე ცვლილება შეეხო მთის განვითარების ფონდისთვის გამოყოფილ თანხას, რომელიც 116.000 ლარით გაიზარდა. Პროექტის მიღების მიზანია მუნიციპალიტეტის მერიის მიერ ხელშეკრულებებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება და დაგეგმილი ახალი პროექტების დროულად განხორციელება. Ეს იყო რიგარეშე საკრებულოს ხდომა, რომელიც მუნიციპალიტეტის მერია მოითხოვა იმის გამო, რომ სახელმწიფოდან გამოყოფილი თანხების ასახვა მხდარიყო კანონის შესაბამისად. Აქ არის დაახლოებით 1,229,000 ლარით მოხდა ბიუჯეტის გაზრდა სახელმწიფო გამოყოფილი თანხების გამო. Ეს არის სამი ფონდი რეგიონში განსახორციელებელი პროექტებიდან 851.000 ლარით და ფინანსთა ადგილობრივი პროექტები, ასევე კაპიტალური ტრანსფერი გამოყო სახელმწიფოს ჩვენ შორის მუნიციპალიტეტის მერიასა და ფინანსთა სამინისტროს შორის მემორანდუმის ფარგლებში 250.000 ლარით ჩანაცვლა ადგილობრივი პროექტები, ასევე მთის ფონდის განვითარებისთვის გამოყოფილი იქნა 113.000 ლარი, 116.000 ლარი, დიცის სასმელი წყლის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და მისი ჩანაცვლება მოხდა აღნიშნული ფონდიდან და შესაბამისად ეს თანხები 1,229,000 ლარი, რაც იქნა სახელმწიფოს მიერ ჩანაცვლებული მომავალ 22 წლის ბიუჯეტში გვაძლევს საშუალებას ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები განახორციელოთ. Გორში ადგილობრივი სოციალური მეწარმების ნამუშევრების საახალწლო გამოფენა გაყიდვა მოეწყო, სადაც 23 ადგილობრივი მეწარმის მიერ საახალწლო და საშობაო თემატიკით შესრულებული სხვადასხვა სახის ხელნაკეთი ნივთები და ტკბილეული იყო წარმოდგენილი. Გამოფენის მიზანი გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები მცირე და საშუალო მეწარმების მხარდაჭერა და მათი საქმიანობის პოპულარიზაცია. Karamutatuti organizacija Senisa da Goris municipalitetis meriestan tanamshromlobit vatarebt saakhaltslo gamopena gaqidvas adgilobrivi mezarmeebis ziritad es mezarmeebi arian sotsialuri mezarmeebi rats imas nishnavs rom isini tavis biznestan ertad zrunaven garkveuli sotsialuri tu garemosdatsviti problemebis aghmopkhraze zalyan mishnalovania chventvis Senistvis da aseve Goris municipalitetis ro kheli shevuqot adgilobrivi mtsire mezarmeebis ganvitarebas ase მოხარულები ვიქნებით თუ მოვლენ გორის მაცხოვრებლები და შეიძენენ ადგილობრივ ნაწარმს და ხელ შეუწყობენ მათ ბიზნესის ზრდას და ასევე სოციალური და გარემოსდაცვითი მიზნების მიღწევას. დღეს მოეწყო ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია სენი, რომელმაც ჩვენ მოგმართა, რომ აღნიშნული ღონისები გაგეკეთებინა. ეს არის საშობაო ბაზრობა, ასე ვთქვათ. Და ჩვენ რა თქმა უნდა მხარი დაუჭირეთ, ხელი შეუწყოთ ამ ყველაფრით, დავეხმარეთ ინვენტარით, ადგილი გამოუყავით და მიმდინარეობს საშუალო ბაზრობა. ჩვენ წარმოვადგენთ ხიდისთავის საჯარო სკოლას, ეკოკლუბის, ეკოთენსის წევრები ვართ და ჩვენს მიერ წარმოდგენილი პროდუქცია არის ჩვენივე ხელით დამზადებული, მშობლების დახმარებით, ტკბილეულია ძირითადად და გვინდოდა ჩვენი პატარა წვლილი შეგვეტანა აი ამ გამოფენა გაყიდვაში. ყველაფერი არის ძალიან გემრიელი, მობრძანდით, მიირთვით, წარმატებას ვუსურვებ ყველას. საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადვოკატი ნიკა გვარამია ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი ყალბი დიაგნოზით გადაიყვანეს გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან რუსთავის პენიტენციურ დაწესებულებაში. ექს-პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ გვარამიამ თქვა, რომ სააკაშვილს დამოუკიდებლად გადაადგილება უჭირს და მას სიარულში ბადრაგის თანამშრომლები ეხმარებოდნენ. შეგახსენებთ, რომ თითქმის 40-დღიანი მკურნალობის შემდეგ მიხეილ სააკაშვილი გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში გუშინ 29 დეკემბერს ღამით გადაიყვანეს. Ადამიანი არის ყალბი დიაგნოზით გამოწერილი, მე ვნახე ფორმაასი.
27-ისაც და 30-ისაც. ორივე არის აბსოლუტურად იდენტური. ორივე შემიძლია გითხრათ, რომ არის ყალბი. ამიტომ დადგენილი ვერნიკეს ენცეფალოპათია არის ამოღებული დიაგნოზიდან ბევრმა, როგორც თვითონ მითხრა ასე გეუბნებით, მიაკითხეს ეტლით და ჩასვეს ეტლში, წინააღმდეგობის გაწევის უნარი არ ჰქონდა. ჯერთი იყო გაბროებული, როგორც ჩანს საძილე საშუალებები ჰქონდა მიღებული და ჰქონდა მაღალი წნევა. წამოსვლის წინ უთხრეს, რომ იყავხა რუსთავში, მაგრამ სულ თუ გახდებით, გადაიყო დანში. ეს არ პირდაპირ მუქარა, წამებით დამუქრება. პრინციპში მე არაფრის თქმას არ ვაპირებ, არა იმიტომ, რომ სათქმელი არ მაქვს, არამედ ძალიან რთულია სიტყვების პოვნა იმ ბრაზის და სირცხვილის გრძნობის გამოსახატად, რაც მე მაქვს მიხელ საკაშვილთან შეხვედრის შემდეგ. და ვფიქრობ, რომ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს უნდა რცხვენოდეს მესამე პრეზიდენტის პოლიტიკურ ტყვეობაში ყოფნა და მის მიმართ არაადამიანური მოპყრობის ატანა ხელისუფლების მხრიდან. მიხეილ სააკაშვილს მის მიერ ჩადენილი დანაშაულების ფონზე საკმაოდ მოკრძალებული სასჯელი აქვს მისჯილი. ამის შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ მიხეილ სააკაშვილის რუსთავის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში გადაყვანასთან დაკავშირებით დასმული კითხვის საპასუხოდ განაცხადა. მისი თქმით, შურისძიება არ არის ის, როდესაც კანონის წინაშე ადამიანი არის თანასწორი. უმძიმესი დანაშაულე, რომელმაც უმძიმესი დანაშაულები ჩაიდინა, ეს ერთი. მას აქვს შეფარდებული საკმაოდ მოკრძალებული სასჯელი, მიუხედავად მის მიერ ჩადენილი დანაშაულების ხარისხის, ეს არის 6 წელი, რაც არის მათ შორის ჩვენს მიერ შეცვლილი კანონმდებლობის დამსახურება და მან უნდა მოიხადოს მონებრივი ამისათვის სასჯელი. ელენა ხოშტარია ნამდვილად შემშელობდა და მას ჰქონდა უფრო რთული მდგომარეობა თავის დროს, როცა დაასრულა შემშელობა, ვიდრე მიხეილ სააკაშვილს. უკვე გასულია რამის ლამის ერთი თვე და ელენა ხოშტარია ხან ერთ აქციაზე, ხან მეორეზე და არნაირი პრობლემა არ აქვს. ხა, როდესაც ადამიანი, რომელიც რეალურად არ შემშელობდა, მერე ამბობს, რომ მას მთელი ცხოვრება თორმე გორის ჰოსპიტალში დაუმკურნალოს სახელმწიფომ, ნუ ეს არის აშკარა დისკრიმინაცია. როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას აქვს რაღაცა განმარტებითი ლექსიკონი, რომელშიც წერია, რომ პატიმრის ციხეში გადაყვანას ეწოდება გატაცება და შურისძიება. მეტი კომენტარი ამაზე არ შეიძლება. წარმოიდგინეთ, სადამდე მივიდით, რომ პატიმრის ციხეში გადაყვანას ეწოდება გატაცება. ფარმაკოლოგიური წამება და საოცრებებს ლაპარაკობთ უკვე ყველანი ერთად და ჩვენ საგებ დავდგები და სერიოზულ სახეებით ამაზე გასხოთ. უკვე შეუძლებელი ეს კონტაქტი. გორის ჰოსპიტალიდან პატიმარი სააკაშვილი გახდათ გაწერილი, მას ყველანაირი მკურნალობა ჩაუტარდა და შესაბამისად დაბრუნდა შესაბამის დაწესებულებაში. ამ დრომდე საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება საქართველოს ორი მოქალაქე, გატაცებულია დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გრემისხევის მაცხოვრებლები, ადგილობრივების განცხადებით დაკავებულების შეშის მოსატანად იმყოფებოდნენ. ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ამოქმედებულია ცხელი ხაზი. ვასაძე გავიდნენ სახლიდან, ჩემი შვილი ნიკა ბეჟიტაშვილი და კვირია და დათო მიშელაშვილი, და რო წავიდნენ უკვე ცხრის ნახევარი იქნებოდა, რომ არა ქონდა ჯერ შეშა დატვირთული რა და დაადგნენ, და დათო აქეთკე ყოფილა მანქანასთან ზევითკე, და ისინი რო იქით იყვნენ, ისინი დაიჭირეს და წაიყვანეს, და დათო გამოიქცა, დათომ გაგვაგებინა და იქიდან გამგებელმაც დაგვირეკა, მაგრამ ამჟამად არ ვიცით სად აყავთ, როგორ აყავთ. რო გამოიქცა მაგ პერიოდში ესროლეს, რო ნატო გამოიქცა, ნატო იმათ არ ჩაბარდა, მაგიტო ესროლეს. თვითონ ხო არ აქვს დაზიანება რამე? არა, არაფერი არ აქვს დაზიანება. თამით უმეტეს აქამდე მოხდნენ, რო იტყვიან სოფლის წინ. და რა იყო მთავარი 30 დეკემბერს სხვა ახალი ამბების ვიდეო კოლაჟი დიას ეთერში. უწყებათა შორისმა კომისიამ ეროვნული კონტრტერორისტული სტრატეგიის დოკუმენტს ერთხმად დაუჭირა მხარი. კომისიის მეხუთე სხდომა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა გრიგოლ ლილუაშვილმა გახსნა. ისაუბრეს ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ. შეაჯამეს საბჭოს ერთობლივი მუშაობის შედეგები, იმსჯელეს რეკომენდაციებზე, რომლებიც საბჭოს სახელით გაეგზავნება როგორც საქართველოს მთავრობას, ისე საქართველოს პარლამენტს. ჩვენი ერთობლივი საქმიანობის შედეგები, რაც შეფასდა დადებითად, ასევე იმსჯელეთ რეკომენდაციებზე, რომლებიც ჩვენი საბჭოს
სახელით გაიგზავნება როგორც საქართველოს მთავრობას, ისე საქართველოს პარლამენტს. არის რამოდენიმე რეკომენდაცია, რომლის გათვალისწინება აუცილებლად გააძლიერებს უწყებათა შორის კოორდინაციას და აუცილებლად მოგცემს დადებით შედეგებს კონტერტერორისტული მიმართულებით. Უნდა აღინიშნოს, რომ ეს წარმატებული საქმიანობა, რომელსაც საქართველოს უსაფრთხოების სამსახური ახორციელებს, არის აღნიშნული საერთაშორისო დასკვნებში და საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან უაღრესად მაღალი და პოზიტიური შეფასება აქვს მიცემული, რისი დასტურიც არის თუნდაც ბოლო სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გამოცემული ანგარიში, სადაც უმაღლესი შეფასება აქვს შეტანილი საქართველოს ცვლილის გლობალური გამოწვევის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ეფუძნება შვიდ ძირითად მიმართულებას და ბუნებრივია იუსტიციის სამინისტრო ძალიან აქტიურად იქნება ჩართული აღნიშნული სტრატეგიის და სამოქმედო გეგმის განხორციელების პროცესში სხვა კოლეგა უწყებებთან ერთად. Და ეს არის ის დოკუმენტი, რომელმაც უნდა გამორიცხოს ყველა ის საფრთხე, რომელიც მომდინარეობს იმ დიდი ბოროტებისაგან, რომელსაც სახელად ტერორიზმი ქვია. Კანონ პროექტი ამნისტიის შესახებ პირველი მოსმენით განიხილეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე. მიხეილ სარჯელაძის მიერ მომზადებული დოკუმენტის თანახმად, ყველა პირს, რომლებიც 2020 წლის 5 მარტიდან 2020 წლის 25 მაისამდე, ასევე 2020 წლის 28 ნოემბრიდან 2021 წლის 1 იანვრამდე პერიოდში პატიმრობაში ბრალდებულის ან მსჯავრდებულის სტატუსით იმყოფებოდა სასჯელის მოხდისვა და განახევრებული წესით დაუანგარიშდებათ. სასამართლო განხილვამდე პატიმრობაში ყოფნის დრო ბრალდებულებს ჩაეთვლა ლებად ვადიანი თავისუფლების აღკვეთის სახით დანიშნული სასჯელის ვადაში. ჩვენს მიერ შემოთავაზებულია იმ პრინციპით, რომ პრაქტიკულად განურჩეულად დანაშაულის სიმძიმის ხარისხის და ასე შემდეგ მოხდეს მცირე ცვლილება შესაბამისად იმ ვადებში. ჩვენს მიერ ინიცირებულ ვერსიაში შემოთავაზებულია ასეთი ფორმულა, რომლის მიხედვითაც 4 დღე ყოველი ასეთ პირობებში მოხდილი 4 დღე, ოღონდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარია მხოლოდ იმ პერიოდზე, რომლის განმავლობაშიც ასეთი შეზღუდვები ქმედითი იყო, ჩაითვლება მოხდილ 5 დღეთ. ამ შემთხვევაში დაკომპენსირდება, ასე ვთქვა, დაახლოებით 20% აი ეს პერიოდი. გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში მიხეილ სააკაშვილის გადაყვანასთან დაკავშირებით მოქალაქეების ლიდერი ალეკო ელისაშვილი ამბობს, რომ ამაში არაფერია უცნაური. ადვოკატების განცხადებით მიხეილ სააკაშვილი გუშინ გვიან ღამით გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში გადაიყვანეს. პატიმარებს ციხეში გადაიყვანეს, ამაში რა არის განსაკუთრებული და უცნაური. ფერანაირ განადგურების ელობას ვერ ხედავ. პატიმარი გადაიყვანეს ციხეში, რომელმაც იმპორნალა და აღარ არის ძიმე მდგომარეობაში სასამართლო პროცესზე რაც ნახეთ. განადგურებული საერთოდ იყო და ჯანმრთელად იყო გადაიყვანეს. წავიდეს სტრასბურგში, გაიმართლოს თავი, გამოვიდეს ციხიდან. ისევ თუ სააკაშვილში მშვიდობა დაიწყო, იქნება ძალიან უხერხული ჩემი აზრით და გაუგებარი პირადად ჩემთვის, რომ ხარ აზევნებს მშვიდობას. რა დონე შიმშილოს, რომ მას ყველა პატიმარი შიმშილებს გამოიშვით ციხიდან. ჯანდაცვის ყოფილი მინისტრი დეპუტატი დავით სერგენკო ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილის რუსთავის ციხეში გადაყვანა მოულოდნელი არ ყოფილა და ცხადი იყო, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის და სტაბილურების შემდეგ რუსთავში დააბრუნებდნენ. სერგენკოს თქმით, ექიმები პაციენტის მდგომარეობას ხელოვნურად არ დაამძიმებდნენ და ექიმებს უნდა მიეცეთ თავისი საქმის კეთების საშუალება. ეს არ იყო მოულოდნელი დაავადება, თავისთავად ცხადი მოცემულობა იყო გადაყვანამდე გორის ჰოსპიტალში, როგორც კი დასტაბილურდებოდა და დაბრუნდებოდა უკარა. შეიძლება სტაბილიზაციას სტაბილური იყო მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, თუ არა, ამაზე უამრავი ადამიანი და დომინანტურად პროცენტულად ბევრად მეტი არა ექიმი აკეთებს განცხადებებს, ვიდრე მისი მკურნალი ექიმები. ქართული ოცნების დეპუტატი ირაკლი ზარქუა მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილი რუსთავის ციხეში გადაყვანას ექვემდებარებოდა, ამის შესახებ მან პარლამენტში განაცხადა. პატიმარი სააკაშვილი არის ჯანმრთელი, შესაბამისად ის ექვემდებარებოდა უკან რუსთავის მე-12 პენიტენციურ სისტემაში დაბრუნებას. სააკაშვილი დაიწყებს თუ არ დაიწყებს, არაუშავს, ექიმები არიან ისიც, მიხედავენ როგორც წინა შემთხვევაში მიხედეს და რა ვიცი, მე მგონი გამოაჯანმრთელებენ. თუ კი დაემუქრება საფრთხე, ასებობს საჯანმრთელობის დაწესებულებაში სამედიცინო დაწესებულებაც სადაც მას უკონარებენ. თუ კი ამის საჭიროება იქ. მე როგორც ვიცი, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო იმდაგვარი, რომ ის უნდა გადაყვანილიყო საჯანმრთელობის დაწესებულებაში. თორემ გორის ჰოსპიტალი და ზოგადად ჰოსპიტალი და სამედიცინო დაწესებულება არ არის ის დაწესებულება, სადაც მშავდებული უნდა იყიდეს საჯანმრთელო. თანაგუნდელები საუბრობენ, რომ ძალიან ძიმე იყო მისი მდგომარეობა. თანაგუნდელები მე მგონი შიმშილობის დაწყებამდე საუბრობდნენ, რომ მისი მდგომარეობა იყო ძიმე, თუმცა ამაში მე მათ ვეთანხმები, რომ მისი მდგომარეობა იყო ძიმე.
Михаил Саакашвилис მხარდამჭერები და ნაციონალური მოძრაობის წევრები დილიდან იკრიბებოდნენ მე-12 საშელა ხსრულების დაწესებულებასთან. ისინი ქვიან ღამით ექს-პრეზიდენტის გორის ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში გადაყვანას აპროტესტებენ. Михаил Саакашвили გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან რუსთავის ციხეში გურშინ ქვიან ღამით გადაიყვანეს. გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს პენიტენციური სამსახურის მანქანები, რომლებიც ქვიან ღამით რუსთავის ციხის ტერიტორიაზე შედიან. ნაციონალური მოძრაობის წევრი ეკა ხერხეულიძე კი აცხადებს, რომ რადგან მსჯავრდებული მესამე პრეზიდენტი რუსთავის ციხეში გადაიყვანეს, მიხეილ სააკაშვილი შიმშილობას დაიწყებს. ადამიანებმა, რომლებმაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს, წავიდნენ ღია მკვლელობაზე. სხვა შეფასება არ შეიძლება ამას ჰქონდეს, ის იყო უმძიმეს მდგომარეობაში და საჭიროებდა ექიმების დაუყოვნებლივ ჩარევას. უდიდესი რისკია. არავინ არ იცის ახლა რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ ის ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ის არ არის საკუთარი ნებით წამოსული და რაც მთავარია, მას აქვს ნათქვამი, თუ კი ასეთ ფაქტს ექნებოდა ადგილი, ის დაიწყებდა შიმშილობას. ჯინაზი ახალ წელს უნდა იყოს სააკაშვილის ციხეში და ცხადია, თუ ვინმეს კიდე ილუზია აქვს, რომ ამას იმით უაკეთებ, რომ აი ეხა მანდამაინც 31 დეკემბერს გამოჯართულდა სააკაშვილი, ხო, არ ზანაც ცდება და მგონია, რომ პრობლემები აქვს აღქმასთან და რეალური რეალობის შეფასებასთან. ჩვენ გადაყვანის ფაქტის შესახებ არაფერი არ ვიცოდით, უფრო მეტი ოფიციალური და დადასტურებული ინფორმაცია ამ დრომდე არ გვაქვს. პენიტენციურ სამსახურში დიდი ხანია ჩვენს ზარებს და ჩვენს კომუნიკაციის ცდილობებს აღარ პასუხობენ, თუმცა კი დარწმუნებული ვარ მე პირადად, რომ გადაიყვანეს პრეზიდენტი რუსთავის სასაუბრო საქმეთა დაწესებულებაში. ეს არ არის კანონზე ან რაღაცა ტიპის ლოგიკურ მსჯელობაზე დაფუძნებული გადაწყვეტილება, ეს არის უბრალოდ ბოღმიანი ადამიანების, შეშინებული ადამიანების აგონიური ქცევა. რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ გრემისხევის მიმდებარე საქართველოს კიდევ ორი მოქალაქე უკანონოდ დააკავეს. ინფორმაციას უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. უწყების ცნობით, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გააქტიურებულია ცხელი ხაზი. ინფორმაციამ პრესიერად მიეწოდა ჟენევის დისკუსიების თანათავმჯდომარეებს. საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება იყენებს მის ხელთ არსებულ ყველა მექანიზმს უკანონოდ დაკავებული მოქალაქეების გასათავისუფლებლად. Ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ კანონ პროექტს პარლამენტი დღეს რიგ გარეშე სესიაზე მეორე და მესამე მოსმენით კენჭს უყრის. მართულ გუნდში კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ უწყების ორ სამსახურად გაყოფა სამართლებრივად გამართლებულია და საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინებით ხდება. მათივე თქმით, უწყების თანამშრომლები 1 მარტიდან მუშაობის გაგრძელებას შეძლებენ და ორ ახალ უწყებაში გადანაწილდებიან. ვერცერთმა ოპონენტმა ვერ წარმოადგინა სამართლებრივი, თუნდაც ერთი სამართლებრივი კონტრარგუმენტი, თუ რატომ არ უნდა მომხდარიყო ამ სამსახურის ორ დამოუკიდებელ სტრუქტურად ჩამოყალიბება. მაშინ, როდესაც მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან არაერთი კონკრეტული არგუმენტი იქნა მოყვანილი, დაწყებული ინსტიტუციონალური მოგვარებით, გაგრძელებული ინტერესთა კონფლიქტის რისკებით, ასევე წარმოდგენილი იქნა კონკრეტული მაგალითები ევროპის საუკეთესო პრაქტიკებიდან. ვიმსჯელებ ზოგადი არც ზოგადად არსებული სტანდარტებით, ეს სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი, რომელიც ერთი უწყების ფარგლებში სხვადასხვა კომპეტენციებიდან გამომდინარე არსებობდა, ეს საკითხიც გამოსწორდა და ვფიქრობ, რომ ასეთი ფორმით ფრიანობაში ამ ინსტიტუციებმა უფრო წარმატებით უნდა ფუნქციონირებდეს. ნაციონალურ მოძრაობაში სახელმწიფო ინსპექტორის უწყების გაუქმებას ყოფილ პრეზიდენტთან მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ინსპექტორის მიერ დაწყებულ გამოძიებას უკავშირებენ. რასაჭირო იყო რამდენიმე დღეში ახალი წლის წინ ამ სამსახურის დახურვა, როდესაც შეიძლებოდა ეს მომავალ წელს გაკეთებული იყოს ასეთი სასწრაფო ტემპით, რატომ იყო გასაკეთებელი. რატომ და ძალიან მარტივი პასუხია, ესეც საბოლოო ჯამში მიდის მიხეილ სააკაშვილამდე. არაპატიეს სახელმწიფო ინსპექტორს დაიწყო გამოძიება მიხეილ სააკაშვილისთან დაკავშირებით. ჩვენ ვხედავთ პოლიტიკური სადამშვილო ოპერაციის გაგრძელებას, ჩვენ ვხედავთ, რომ ქართული ოცნება ემტრება ყველა დამოკიდებულ ინსტიტუტს, რომელსაც გააჩნია რაიმე თავისუფლების ხარისხი, რაიმე კრიტიკულობის ხარისხი. რა თქმა უნდა, ქაბატონი თოლორაია და ეს ინსტიტუტი არის პირდაპირ პოლიტიკური დასჯის საგანი დღეს, ამას არაფერი საერთო არ გააჩნია არანაირ რეფორმასთან. პარლამენტში დღეს დეპუტატები დაჩქარებული წესით საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებას რიგ გარეშე სხდომაზე დაამტკიცებენ. თემის განხილვა გუშინ ქვიან ღამემდე გრძელდებოდა იურიდიულ კომიტეტზე. მართულ პარტიასთან რიგ საკითხებზე შეთანხმება შედგა, თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ საკვანძო საკითხი მოსამართლეების დისციპლინური დევნის გადაწყვეტილების მიღებისთვის საჭირო ქვორუმის ოდენობა უცვლელი დარჩა. ხელისუფლების ოპონენტები თვლიან, რომ სიახლით სასამართლო სისტემაზე კონტროლი კიდევ უფრო ძლიერდება. ბრალდებებს უსაფუძვლოდ თვლიან ქართულ ოცნებას.
განცხადებაში. ბოლო პერიოდში რაც ხდება სასამართლო ხელისუფლებაში, ამაზე განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა რამდენიმე მოსამართლემ და ცალსახად ეს არის დამატებითი ბერკეტის შექმნა სასამართლო ხელისუფლებისთვის, რომ ჭალებში ურჩ მოსამართლეებზე მოახდინოს მარტივი იერიში და შტურმი. მოსამართლის დასჯის გადაწყვეტილება იქნება მიღებული თუ კონგრესს მიიღებენ იუსტიციის საბჭოს ნახევარით და არა ორი მესამედით. როგორც ახლა არის. Да, ეს ნიშნავს, რომ მოსამართლის დასჯა ბევრ უფრო მარტივი იქნება. ფაქტობრივად გამოდის, რომ ქართული ოსნება ინარჩუნებს კონტროლს სასამართლო სისტემაზე იმ შემთხვევაში, თორსა ორი მესამედი არ ეკნება იუსტიციის საბჭოში. ეს არის თავარი ამბავი, თავარი პრობლემა. შევამცირეთ ფორუმი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრთა რაოდენობის სრული შემადგენლობის 9-ზე მეტი მიიღებს ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს, ანუ სადისციპლინო საკითხებთან დაკავშირებით, ნიცის კომისიის შესაბამისი დასკვნა არსებობს ამასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება იუსტიციის უმაღლეს საბჭოებში ზოგადად ყველა სახელმწიფოსთან დაკავშირებით წერს დასკვნას ნიცის კომისია, რომ შეეზღუდოთ იუსტიციის საბჭოს წევრებს თავიანთი კოლეგის მიმართ საკითხის გადაწყვეტილების მიღება. ცვლილებები ემსახურება სასამართლოს ინსტიტუციურ გაძლიერებას, მოსამართლეთა დამოუკიდებლობას, შესაბამისად მეორე მოსმენით ჩვენ პლენარულ სხდომაზეც მხარს დაუჭერთ ამ კანონებს. მეორე მოსმენა პლენარულ სხდომაზე გაიმართება დღეს და იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული პარლამენტის მიერ. ოფიციალური ბაქოს ინფორმაციით აზერბაიჯანმა სომხეთს 5 სამხედრო ტყვე გადასცა. ოფიციალური ბაქოს ინფორმაციით ტყვეების გადაცემა უნგრული მხარის შუამავლობით მოხდა. სომეხი სამხედროები აზერბაიჯანელებმა კელბაჯარის სასაზღვრო რაიონში 16 ნოემბერს დააკავეს. ტყვეობაში ისინი თვეზე მეტხანს იმყოფებოდნენ. ჯო ბაიდენი და ვლადიმერ პუტინი დღეს სატელეფონო საუბარს გამართავენ. ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს პრესსპიკერის განცხადებით, ორი ქვეყნის ლიდერები რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს, მათ შორის იანვარში დაგეგმილი შეხვედრის დეტალებს განიხილავენ. სატელეფონო საუბარი რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივით გაიმართება. ომიკრონის შემთხვევები ქვეყნის მასშტაბით იზრდება. ახალი შტამი თბილისის გარდა უკვე აჭარაშიც დაფიქსირდა. სპეციალისტები თვლიან, რომ ეპიდ მდგომარეობა იანვრის ბოლოსთვის გართულდება, რასაც სადღესასწაულო პერიოდში მობილობის ზრდას უკავშირებენ. ამჟამად საქართველოში ომიკრონის 70-მდე დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება. ლუგარის ლაბორატორიაში 100-ზე მეტ საეჭვო შემთხვევას იკვლევენ. ეპიდემიოლოგები აცრებისა და ბუსტერ დოზის მნიშვნელობაზე საუბრობენ. სიტუაცია საყურადღებო რჩება, განსაკუთრებით გასათვალისწინებელი ელია ის რომ მოდის დღესასწაულები, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ დავიცვათ რეკომენდაციები და ასევე მნიშვნელოვანია რომ აქტიურად ჩაერთოთ ვაქცინაციის. საქართველოში კორონავირუსით გასული დღეღამის განმავლობაში 51 პაციენტი გარდაიცვალა, 2097 კი დაინფიცირდა. ბოლო 24 საათში საქართველოში მოიმატა ომიკრონით ინფიცირებულთა მაჩვენებელმაც. ძალიან სწრაფად გავრცელდება, როგორც კი ასე ვთქვა, ქვეყანაში შიდა გადაცემა დაიწყება. ახალგაზრდებს გვაცდის, რომ აღნიშნოთ, მაგრამ კიდევ ერთი რჩევა, მაქსიმალურად ვეცადოთ ვიწრო წრეში შევხვდეთ, აუცილებლად ქონდეს პირბადე, სადაც კი არის უცხო ადამიანებთან შეხვედრის ალბათობა. და პირველი და ძირითადი ვიყოთ აცრილები, იმით წარმოიდგინეთ, ყველა რომ ერთად გავხდნენ, ვისაც არ გადაუტანია კორონა, ან არ არის აცრილი და ეს არის დაახლოებით მილიონამდე ადამიანი ჩვენ ქვეყანაში, რა დაპირცვა იქნება? აქედან თქვა, დღეს თუ 10% ჭირდება საშუალოდ ჰოსპიტალიზაცია, ხო, კორონიანებს, და 1%-ს რო ჭირდებოდეს ჰოსპიტალიზაცია ომიკრონიან პაციენტს, წარმოიდგინეთ, რა დატვირთვა იქნება სამედიცინო დაწესებულებებზე და როგორი იქნება სამწუხაროდ დაღუპულთა რაოდენობა. იმის თქმაც, რომ ომიკრონი ბოლო მუტაციაა და ამის შემდეგ მუტაციები აღარ იქნება, არ მგონია, რომ სწორი იყოს, თუმცა რასაც თქვენავთ, ეს ერთ-ერთი შესაძლო სცენარია. ჩვენ ახლა 70-80% მოსახლეობის ორჯერადად ვაქცინირებული ყავდეს, მაშინ შესაძლებელია ესეც იყოს და აი ამ ვარიანტს ალბათ უფრო მეტად განიხილავენ ის ქვეყნები, რომელსაც გარკვეულწილად აქვს იმედი იმისა, რომ ამ ახალი მუტაციის გავრცელებას წინ აღუდგება მოსახლეობის ძალიან მაღალი პროცენტი, რომელსაც ვაქცინაცია გაკეთებული აქვს.
COVID ინფიცირების რეკორდი საფრანგეთში. ქვეყანაში ბოლო 24 საათში ინფიცირების 208,000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა, რაც პანდემიის დაწყებიდან დღემდე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ინფიცირების შემთხვევების ზრდა ომიკრონ შტამმა გამოიწვია. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ვირუსის სწრაფი გავრცელების მიუხედავად ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელმა იკლო. Მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში კორონავირუსის რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება ყოველდღიურად. საფრანგეთის მსგავსად რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა გასული დღეღამის განმავლობაში დიდ ბრიტანეთშიც. აქ ინფიცირების 187,000-ზე მეტი ახალი შემთხვევა გამოვლინდა. თურქეთში ვირუსი კიდევ 36,000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა, დაიღუპა 152 პაციენტი. მსოფლიოში არსებული რთული ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია მთავრობებს მოუწოდებს ყურადღებით გადახედონ იზოლაციის ვადის შემცირებისა და პრევენციული ზომების შემსუბუქების საკითხებს. Ბათუმის საკრებულოს სხდომა ვერც ამჯერად შეიკრიბა. Სხდომა ოპოზიციის მოთხოვნით ჩაინიშნა, თუმცა მათი წევრების მხოლოდ ნაწილი გამოცხადდა. ჯამში 10 დეპუტატი. Როგორც ნაზი ფუტკარაძემ განაცხადა, ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების ნაწილი თბილისში შიმშილობს. Სხდომის ჩაშლაში კი ამჯერადაც ქართული ოცნება დაადანაშაულეს. Ნაციონალური მოძრაობა საკრებულოს თავმჯდომარის არჩევასა და მომავალი წლის ბიუჯეტის დამტკიცების აქტის ბათილად ცნობას ითხოვს. Ჩვენ შევეცადეთ, რომ ბათუმის საკრებულოს სხდომა, მორიგის სხდომა ჩატარებულიყო და აქ მოსულიყო ქართული ოცნების წევრები, რომელსაც თითქოს და პასუხისგებლობა აქვს აღებული აი ამ ბიუჯეტს. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ისინი ამ პასუხისგებლობას თავიდან ბოლომდე გაურბიან და იქცევიან უპასუხისგებლოდ. ჩვენ ასეთ სხდომებს არ დავესწრებით. ეს არის ჩვენი ფრაქციის და პოლიტიკური გუნდის გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეხა მახსოვს მე ბავშვობაში სახლობანას თამაშობდით ხოლმე. ხო, ეხა ალბათ დაიწყეს საკრებულოს სხდომობანას თამაში და ეხა როდესაც აპრიორი ცნობილია, რომ ჩვენს გარეშე გადაწყვეტილება მიღებული არ იქნება და გუნდი, პოლიტიკური გუნდი აცხადებს, რომ ჩვენთან არ დაждდება არანაირ საგეთს უსალაპარაკებლად, ამ სხდომაზე მისვლას აზრი არ აქვს ერთი, მეორე პროვოკაციული საკითხის და დესტრუქციული საკითხის დაყენება უკვე მიღებული ბიუჯეტის გაუქმება. ჩვენ არც ამ თამაში არ ვიღებთ მონაწილეობას, იმიტომ რომ ქალაქში კრიზის არ შევქმნით. კადეთა სამხედრო ლიცეუმში საახალწლო ღონისძიება გაიმართა. კადეტებმა მხატვრული, მუსიკალური და ქორეოგრაფიული ნომრებით დატვირთული მრავალფეროვანი საახალწლო პროგრამა წარადგინეს. კადეტებს დამდეგი შობა ახალი წელი საქართველოს თავდაცვის მინისტრმა ჯუან შერბურჯულაძემ, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ვალერიან გობრონიძემ, თავდაცვის ძალების ხელმძღვანელმა პირებმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს. თავდაცვის მინისტრმა კადეტებს სიტყვით მიმართა და მათ წარმატებული მომავალი უსურვა. მინდა მოგივოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და კადეტთა სამხედრო ლიცეუმს თავდაცვის ძალებისთვის და მთელი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან დაწესებულებას. ისუროთ წარმატებები, კიდევ უფრო განვითარება და გაძლიერება. ახალგაზრდა თაობის პატრიოტული სულისკვეთებით აღზრდა, თანამედროვე დასავლური სტანდარტების განათლების შესაძლებლობა და სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება, ეს არის ის პრინციპები, რომელსაც ემსახურება კადეტთა ლიცეუმი. სწორედ ასეთი ღირებულებებით აღზრდილ ადამიანებს შეუძლიათ ქვეყნის მშენებლობა და საჭიროების შემთხვევაში მისი თავისუფლების დაცვა. ვიფასო კადეტებო, თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის მომავალი. თქვენი და თქვენი თაობის ახალგაზრდების ცოდნასა და ღირებულებებზეა დამოკიდებული თუ როგორი იქნება ჩვენი ქვეყანა მომავალში. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ამ სულისკვეთებით გააგრძელებთ სწავლას. შექმნით თქვენს პირად და ამასთანავე ჩვენი ქვეყნის წარმატებულ მომავალს. ჩვენ შევხვდით საოცარ ბავშვებს, საოცარ ახალგაზრდებს, საოცარი მონდომებით, საოცარი მიღწევებით. ჩვენთვის ნამდვილად საამაყოა, რომ კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ბავშვებს აქვთ შესაძლებლობა, რომ გაიარონ შესაბამისი წვრთნა, მიიღონ საუკეთესო ხარისხის განათლება და ჩამოყალიბდნენ ნამდვილ პატრიოტებად. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით თითოეულ მათგანს, ყველა პედაგოგს, ყველა კადეტს, ყველა ნაღმსდელს, სახსაზრდელს მიულოცო დამდეგი 2022 წელი უსურვოდ ბედნიერება, წინსვლა, წარმატება და იმედიანი მომავალი. კადეტთა სამხედრო ლიცეუმში კადეტებმა შემოგთავაზეს საახალწლო ღონისძიება, რომელსაც დაესწრო თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა, გაეძო თავდაცვის მინისტრი და თავდაცვის ძალების მეთაური. კადეტებმა თავიანთი პერფორმანსით კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ ისინი არიან ძალიან ნიჭიერები და გარდა სასწავლო ოლიმპიადებისა და სპორტული შეჯიბრებისა, მათ შეუძლიათ
შემოქმედებითად ყოველთვის ესე წარმოაჩინონ საქართველოს სადაცოლები და კადეტთა სამხედრო ლიცეუმში. კადეტთა სამხედრო ლიცეუმში ჩატარდა საახალწლო ღონისძიება. მონაწილეობას ვიღებდით კადეტები. წარმოდგენილი ჰქონდა სხვადასხვა ქორეოგრაფიული, მუსიკალური თუ მხატვრული ნომრები და მინდა ამ შემთხვევით ვისარგებლო და ყველა კადეტს და სრულიად საქართველოს მიულოცა დამდეგი შობა ახალი წელი. ასეთი გახდათ 30 დეკემბრის დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება დიას ეთერში. მე ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.